уважаемый Валерий, огромное... Мога салмебит чвен сетерши да мадлоба интервью устрис. Здравствуйте, Леван. Мадлоба твой моцлови устрис. Мега салмебит чвен смагуре был зам сменелепс. Батон Валери, ориатас отзда самитлис отзда швид октомберс, ткен сакутар архзе ганац хадет ром, Русетис Федерациис президенти Владимир Путини гарда ицвала. Тхез ориатас отзда отхитлис январия, ам сакитхзе рисит маше гидлият, тхез сац амткицепт ром Владимир Путини гарда цвилия. Ам сагитхтан дагавширебит арапери шецвлила. Владимир Путини мкударыя. Ис 2023 წლის 26 ოქტომბერს 5 შაბათს მოსკოვის დროით 20 საათსა და 52 წუთზე გარდაიცვალა. Мас შემდეგ ის საკუთარ რეზიდენციაში, ვალდაიში, მაცივარშია მოთავსებული. Დეკემბრამდე ის პროდუქტებისთვის განკუთვნილ დიდ მაცივარში იყო მოთავსებული. Ხოლო დეკემბრიდან რეზიდენციაშია კლავინდებურად და პუტინის ცხედარი უკვე ანატომიურ მაცივარშია, რომელიც ცხედრის შესანახად არის განკუთვნილი. Რაც შეეხება იმას, ვისაც ჩვენ ხედავთ პუტინის სახით, ის ვლადიმერ პუტინის ორეულია, რომელსაც ევგენი ვასილიევიჩი ეწოდება, რომელიც ბელარუსიიდან, მოგილიოვიდან არის და პუტინზე 8-10 წლით უმცროსია. Ეს ადამიანი საბჭოთა პერიოდში ყირიმში მართლაც მსახურობდა საზღვაო ქვეითთა კორპუსში. Აი ასეთი არაორდინალური, მე ვიტყოდი, ფანტასმაგორიული მდგომარეობა. Ту შეიძლება გვითხარით, რა წყაროებზე, ინფორმაციაზე დაყრდნობით ამბობთ ამას, რით შეგიძლიათ ამის დადასტურება და აქვე რომ გვითხრათ, რა ვითარებაში გარდაიცვალა ის თქვენი ინფორმაციით. Წყაროები რუსეთის პრეზიდენტის ახლო გარემოცვიდანაა. Თუ შევეცდებით ორეულის მოქმედებების შევადაროთ პუტინის მოქმედებებს, ვნახავთ, რომ ვიზუალი ხმა ადამიანი, რომელიც პრეზიდენტის როლს თამაშობს, აბსოლუტურად სხვაა. Რაც შეეხება პუტინის სიკვდილს, 2019-20 წლებში პუტინს მძიმე დიაგნოზი დაუსვეს, მას კიბო აღმოაჩნდა. Ეს პირველი შემთხვევა არ იყო, როდესაც ის კიბოთი ავადმყოფობდა, მაგრამ ბოლო დიაგნოზი იყო ისეთი, თავადაც იცოდა, რომ ეს სიკვდილით დასრულდებოდა. 2022 წლის თებერვალში ისრაელიდან მოწვეულმა ექიმებმა მას ოპერაცია ჩაუტარეს და ისრაელელი ექიმები მკურნალობდნენ. მათივე პროგნოზით პუტინი მაქსიმუმ 2 წელს თუ გაძლებდა, ანუ 2022 წლის ბოლომდე თუ გაძლებდა. 1 წელი გაძლო, რადგან ძალიან ეფექტურად მკურნალობდნენ. ტარგეტირებული თერაპიით და გამოსაცდელი წამლებითაც კი, რითაც მოხდა მისი სიცოცხლის გახანგრძლივება. 2023 წლის მარტში, დაახლოებით 1 წლის წინ, ექიმებმა მას უთხრეს, რომ მედიცინამ საკუთარი თავი ამოწურა და ყველაფერი ღმერთზეა დამოკიდებული. ამ პერიოდში მეტასტაზების გავრცელება მოხდა თავში, რითაც ამ პროცესის დასასრული ნათელი იყო. აგვისტოს ბოლოს ექიმებმა თქვეს, რომ შემოდგომას ის ვერ გადაიტანდა. ხოლო სექტემბერში ექიმებმა მის ძალიან ახლო ნათესავებს, ოჯახის წევრებს უთხრეს, რომ პუტინი ოქტომბერს ვერ გადაიტანდა. მაშინვე გავაკეთე განცხადება, რომ რუსეთის პრეზიდენტი ვერ გადაიტანდა შემოდგომას და ვერც ოქტომბერს. მისი სიკვდილის დღე კი პრაქტიკულად პროგნოზირებული იყო სიზუსტით. საუბარი იყო იმაზე, გარდაიცვლებოდა კვირას ან ორშაბათს. ისეთ მდგომარეობაში იყო, რომ პროგნოზირება არც თუ ისე რთული იყო. შესაბამისად პუტინი 5 შაბათს 26 ოქტომბერს გარდაიცვალა. 40 წუთის განმავლობაში ხდებოდა მისი რეანიმირება, მცდელობა მისი გადარჩენის, თუმცა ამას არანაირი აზრი არ ჰქონდა. მისი გარემოცვა პუტინის სიკვდილისთვის სრულიად მომზადებული იყო. Его окружение было полностью готово к его смерти. Леван. Савараудот, ჩვენი მაყურებლის ნაწილი იფიქრებს, რომ ეს რაღაც შეთქმულების ნაწილია, რა გამოდის რუსეთის ფედერაციის საპრეზიდენტო არჩევნებში, პუტინის ორეული მიიღებს მონაწილეობას. Диах, ореули მიიღებს მონაწილეობას. Ეს ძალიან მნიშვნელოვანია იმ ადამიანებისთვის, რომლებიც რეალურად დღეს მართავენ რუსეთს. ეს კი არის ნიკოლაი პატრუშევი. ფორმალურად მას უშიშროების საბჭოს თანამდებობა უკავია, მაგრამ ფაქტობრივად ის მართავს დღეს რუსეთის ფედერაციას. ორეულის არჩევნებში მონაწილეობა მნიშვნელოვანია მათთვის იმით, რომ ხელისუფლების გადაბარება მოხდეს მშვიდად და შეუფერხებლად. Იმიტომ, რომ ამ გეგმის მიხედვით, რომელიც მათ
მათ შეიმუშავეს პუტინი ბრჭყალებში, როდესაც იქნება კიდევ ერთხელ არჩეული პრეზიდენტად. მან ინაუგურაციის შემდეგ ახალი მთავრობა ნიკოლაი და დიმიტრი პატრუშოვების მეთაურობით უნდა დანიშნოს. თქვენ იცით, დიმიტრი პატრუშოვი დღეს რუსეთის სოფლის მეურნეობის მინისტრია. შესაბამისად, ზაფხულის მიწურულს თუ შემოდგომის დასაწყისში პუტინის ორეული გააკეთებს განცხადებას, რომ ის დაიღალა და სურს გადადგეს. მისი თანამდებობის მოვალეობის შესრულებას კი მთავრობის მეთაური განახორციელებს. ამ შემთხვევაში დიმიტრი პატრუშოვი გამოცხადდება ვადამდელი საპრეზიდენტო არჩევნები, რომელშიც პატრუშოვი გაიმარჯვებს. ამგვარია მათ მიერ შემუშავებული გეგმა. არ ვარ დარწმუნებული, ამ გეგმის შესრულებას მოახდენენ თუ არა, თუმცა გიყვებით იმას, თუ რა განზრახვები არსებობს. Рамден ханс შეიძლება დამალონ პუტინის სიკვდილი, თუ ეს ნამდვილად ასეა? როდის შეიძლება გამოაცხადონ მისი სიკვდილი? ერთ-ერთ ინტერვიუში აღნიშნეთ, რომ პუტინის სიკვდილს მალავენ და მისი ორეული ორი თვის განმავლობაში იქნება წარმოჩენილი მის მაგივრად. თქვენივე განცხადებით მიმდინარეობს მისი მემკვიდრის არჩევა, რადგან ორეულს არ შეუძლია გრძელვადიანად პუტინის ჩანაცვლება. Рамден ханс შეიძლება ეს დამალონ თქვენი აზრით? Пожалуйста, сколько всего это можно скрывать? Ну, Ливан, исходя из того, что იქიდან გამომდინარე, რაც მე მოვღევი, თავდაპირველად ერთი მიზანი იყო. ადამიანებს, რომლებიც დღეს მართავენ რუსეთს, ეგონათ, რომ გადანაწილება და შემცვლელი ადამიანების პოვნა მარტივი იქნებოდა და ორი თვის შემდეგ შესაძლებელი გახდებოდა მისი სიკვდილის შესახებ განცხადების გაკეთება. ისინი ხედავენ, რომ ადამიანებს ეს საკითხი საერთოდ არ ანაღლებთ. შესაბამისად, კიდევ გარკვეული დროის განმავლობაში დამალავენ პუტინის სიკვდილს. ზუსტად თუ რამდენ ხანს გაგრძელდება, ეს ვერ გეტყვით. შესაბამის სპეციალისტებთან მქონდა საუბარი. მითხრეს, რომ ერთი წლის განმავლობაში ცხედრის შენახვა უპრობლემოდ შესაძლებელია. ეს საკითხი არა ანატომიური სამედიცინო, არამედ პოლიტიკურია. ეს იქნება იმაზე დამოკიდებული, თუ რა მოხდება რუსეთში. მაგალითად, არ გამოვრიცხავ იმას, რომ მარტში ან აპრილში პუტინის ახლობლებიდან რომელიმე განაცხადებს, რომ ის გარდაცვლილია და მას ორეული წარმოადგენს. ასეთი შესაძლებლობა არსებობს, ანუ შესაძლოა ელიტებს შორის კონფლიქტი მოხდეს. Ანუ თქვენ გაქვთ მხედველობაში, რომ ეს შეიძლება მოხდეს არჩევნების შემდეგ? დიახ, არჩევნების შემდეგ, როდესაც გასაგები იქნება ის, რომ შეუძლებელი იყო ყველა ელიტური ჯგუფის ინტერესების დაკმაყოფილება და ელიტები გაიგებენ, თუ რომელი ელიტის ფრთარ რას კარგავს. იცით კიდევ რა მაინტერესებს? მე, რა თქმა უნდა, კითხვებს დაგისვამთ ვარაუდიდან გამომდინარე. თუ ის, რასაც თქვენ ამბობთ, სიმართლეა, რატომ დუმს დასავლეთი? რატომ არაფერი იწერება დასავლურ მედიაში? უკრაინაშიც კი არაფერი აღნიშნულზე. Нет подобных информации. Ливан, а зачем? Ну вот задайте. Ай риствис, ратом. Ратом უნდა ილაპარაკოს დასავლეთმა აღნიშნულზე. დასავლური მედია ამაზე საუბარს მხოლოდ მათივე დაზვერვაზე დაღმობით თუ დაიწყებს. ამერიკელებმა ძალიან კარგად იციან, რომ ვლადიმერ პუტინი ცოცხალი არაა. ჩინელებმაც, ბრიტანელებმაც ძალიან კარგად იციან ამის შესახებ. მაგრამ ყველას აწყობს ის, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს ეს: სტატუს კვო. სხვათა შორის, თურქებმაც იციან ამის შესახებ. ისრაელელებზე საუბარი ზედმეტია. უკრაინელები ხვდებიან, რომ პუტინი უკვე აღარაა ცოცხალი. მოდით ასეთი მდგომარეობა რომ წარმოვიდგინოთ. პრეზიდენტ ზელენსკი აცხადებს, რომ პუტინი აღარაა ცოცხალი. მას ვიღაც ორეული ცვლის. ამის მერე რა? შემდეგ რა ხდება? შემდეგ არაფერი ხდება. უკრაინამ თუ მიიღო კანონი, რომლის თანახმად პუტინთან მოლაპარაკებები იგრძელება, მაშინ რა გამოდის? არა პუტინთან მოლაპარაკებები შესაძლებელია? აქ ბევრი პრობლემა იჩენს თავს, რომლებიც მდგომარეობას კი არა მარტივებს, არამედ პირიქით ართულებს. მით უმეტეს ართულებს იმათთვის, ვინც ამის შესახებ განაცხადებს. ამიტომ დღეს ამის შესახებ განცხადებებს არავინ აკეთებს. ამის დადასტურება და ფაქტების მოყვანა ალბათ შეუძლიათ მათ, ვინც პუტინის გარემოცვაში იყვნენ. ისინი, ვინც დღეს ხელისუფლებას იყოფენ და მათ, ვისაც არ მოეწონება თუ როგორ მოხდა ხელისუფლების გადანაწილება და გაყოფა. დღეს სერიოზ
серьезул конфликт сехреба сапудзвели. Путини, миси колоссалури уаргофебит. Ахла арминда амуаргофи тебзе висаубру. Мас модерации скарги ничих конда. Манаагу исети система. Ромелиц миси руглютриалебда. Залебис баланс ахерхебда. Трески амбаланси шенарчунеба мизгареше турме залиен знелия. Амитом чвен, исадамиянеби ромлебиц асету исе сакмис куршиварт. Та эли дебат миичневиян. Утулит, ром конфликти гарда увалия. Ам конфликти сдрос, эс информация упро дамаджеребел формас миигебс. Хедвелобаши маукс, Путинис гарда цвалебис шесахеб информация. Информация о смерти Путина. Кстати, вы сказали, что... Саубарши агнишнет, ром чинет мацитис Путинис гардацуалебис шесахеб. Акидан гамом динаре китхва. Визит из дрос. Ореули шехта, чинетис сахалхо республикис президентс. Ореули. Ами шесахеб чинелеби информиребулны игнен. Мац сурдат ореулис нахва. Октомберши родесац эгрец одебули Путинис визит ига хорциелда Пекинши. Ореули иго часули. Чинелеби савлобнен мас. Тхвес ром ту хвела шетанхоева икнеба шесрулеб. Чвентвис нишнелоба аракс, ореули агас улепшетанхмебас ту вин. Скажите, пожалуйста, вы... Ткен русе чим хопебит. Диах, меткен московидан гесаубребит. Мзгавси ганцхадеве бишемдек, аравис, арапери укитхавзда, арцшекхебият. Ара, армехебиян. Радхмаунда арсебобс гаргуэули риски, маграм хаус мпаруэлеби. Ритхсни тамас, ром аргехебиян. Ორი მიზეზით. Პირველი, არიან ადამიანები რუსული ელიტებიდან, რომლებიც დაინტერესებულნი არიან აღნიშნული ინფორმაციის გავრცელებაში. Მეორე მიზეზი კი ასეთია. Წარმოიდგინეთ, დამაკავეს აღნიშნულის გამო. Და ეს რაზე მიუთითებს? Იმაზე, რომ მსგავსი ქმედება ჩემს მიერ გაჟღერებულ ინფორმაციას უფრო მეტ ყურადღებას და მნიშვნელობას მიანიჭებს. გესმით ხო რაზე ვსაუბრობ? Დღეს ნებისმიერ რუსეთის მოქალაქე შეუძლია თამამად ისაუბროს იმაზე, რომ Путини ореулма шецвала, да амис гамо мас арафер сузамен. Эс ძალიან მნიშვნელოვანია. Ну, как минимум. Минимум мас уцхоур агентат шерацхавен. Русетчи боло периодчи мат, висац განსხვავებული აზრი გააჩნია და მდგომარეობა სხვაგვარად აფასებს, ჯაშუშად რაცხავენ. Диах, мы уцхоур агентат вар гамоцхадебули. Схвата шорис уцхоур джашушат гамоцхадебули адамианебис диди нацили. Русетчи рчеба да цхоуропс. Срулият шесадзлебелия, ихо шерацхули джашушат. Маграм исауро да гамохуйде медиаш. Хорошо. Касагебия. Кидеверти мнишолованы сакитхи. Русетис са президенту арчевнеби. Рам молодинеби гагда саэртот. Ту гагд раме молодинеби. Абсолютно аранери молодинеби армакус. Ам процедурас унджобеция эгрит содебули арчевнеби вуцодот. Ту академи урат витхуит. Эс арис ндобис плебисити. Радган асарчеви аравина. Тумца, хвелазе саинтересо икнеба ам процедурис шемдек. Родесац конфликтеби. Ромелзедац мевсауброб элитеб шорис конфликти саджаро пазазе гадава. Русетчи серьезули црилебебия мосалоднели. Дайцреба хия политикури кризиси. Начнется открытый политический кризис. А между Ромел элитепс шорис. Рандиниме элитури даджгупеба, маграм арис ори пиробити коалиция. Эрт коалиция с хемзвонелобс Николай Патрушеви. Ромелсац заловнебис коалиция эцодеба. Меория прагматикебис коалиция. Ромелсац хемзвонелобс Сергей Чемизови. Та арис корпорация Ростегис генералури директори. Схваташорис Чемизови тавадац заловнебидан модис. Тунца мат гансхоебули хедуак трусетис мамавалзе. Амор коалициашицки шигнит арис დაძაბულობის ხაზები და წინააღმდეგობები. Დღეს პატრუშევს, რომ ემორჩილებიან ძალოვნები, ეს იმას არნიშნავს, რომ სულ ასე იქნება. Ეს ყველაფერი ინტერესების არამდგრად ბალანს ეღრნობა. Მათი შეთანხმება ძირითადად არის სიტყვიერი შეთანხმება. მაგიდასთან, რომ დაждებიან და სიტყვიერად, რომ თანხმდებიან. ასეთია ამათი ამბავიც. Როგორც გითხარით, შეთანხმება ინტერესების არამდგრად ბალანსზეა აგებული. Ეს ისეთი შეთანხმებაა, რომლის მხარდაჭერაც მუდმივად შეუძლებელია.
შეუძლებელია და ასევე შეუძლებელია მსგავსი შეთანხმების ფარგლებში ყველა გამარჯვებული იყოს. ვიღაცა უნდა დამარცხდეს და რომლებიც დამარცხდებიან მზად არიან ეს თამაში სრულად დაანგრიონ. პატრუშევის ეშინიათ, საშინელი ადამიანია. პატრუშევის გეგმა აქტივების ნაციონალიზაცია. როგორ ფიქრობთ, ბიზნეს ეს მოსწონს? ეს მოსწონთ იმ ჩინოვნიკებს, რომლებიც ბიზნესთან კავშირში არიან. რა თქმა უნდა არ მოსწონთ. აი სწორედ რომ ეგ არის ინტერესთა კონფლიქტი. А что вы можете сказать? Рисит машегит лият Медведевзе да Кириенкозе. Что о Кириенко? Ну, Медведев не играет вообще никакой роли в российской политике. Медведев и Русетис политикаши аранаир ролс артамашопс. Ис убралот ганрисхებული ჯამბაზია. Миси ყველა სიტყვა რუსეთის პრეზიდენტის ადმინისტრაციის მიერ რედაქტირებულია. თავად არწერს საკუთარ სიტყვას. კირიენკო გავლენიანია შიდა პოლიტიკაში. ეს ნამდვილად ასეა. შეიძლება ითქვას ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანიც კი, მაგრამ ის არ შედის ადამიანების იმ ჯგუფში, რომლებიც რუსეთის ბეც დღესგან Он не входит в группу тех людей, которые сейчас определяют судьбу России. Очень важно понимать это. Я также хочу спросить об оппозиции. Оппозиция зацминда дагисват китва. Ძირითადი ოპოზიცია არ იმყოფება რუსეთში. რუსეთის ფარგლებს გარეთ კი აკეთებენ ხმა მაღალ განცხადებებს, მაგრამ ამას როგორ ღებულობს რუსეთის საზოგადოება? Как это воспринимает российское общество? Ეს ძალიან საინტერესო კითხვაა, მაგრამ მე ამ კითხვაზე სრული პასუხი არ გამაჩნია, იმიტომ რომ მდგომარეობა იცვლება. როდესაც ემიგრირებულმა ოპოზიციამ სრულიად მხარი დაუჭირა ნადიოჟინს, ეს კი მას ხელმოწერების შეგროვებაში ეხმარება. აქვს თუ არა რუსულ ოპოზიციას საზღვარგარეთიდან გავლენა მიმდინარე პოლიტიკურ ცხოვრებაზე? აღნიშნულზე სერიოზული ეჭვები გამაჩნია. ამის გადამოწმება შესაძლებელი იქნება მხოლოდ კრიზისის არსებობის შემთხვევაში. ადამიანებს ექნებათ თუ არა რაიმე რეაქცია მათ მოწოდებებზე. ოპოზიციის მოწოდებებს მიყვებიან თუ არა. დღეს მკაფიოდ ამისთმა თუ რა გავლენა აქვს ემიგრაციაში მყოფ ოპოზიციას საზოგადოებაზე ძალიან რთულია. არსებობს გარკვეული უნდობლობა რუსეთის საზოგადოებისა და ემიგრაციაში მყოფ პოლიტიკოსებს შორის. ეს ძალიან ბუნებრივიც არის. მსგავსი უნდობლობა და დაძაბულობა ალბათ ნებისმიერ ქვეყანაში იქნებოდა. რუსულ ოპოზიციას, რომელიც ემიგრაციაშია და აკეთებს ნებისმიერ განცხადებას, აქ მნიშვნელოვანია ერთი რამ: რაც უფრო დიდხანს არ ახარ ქვეყანაში, მით უფრო მეტად არ იცი რეალურად რა ხდება შენს ქვეყანაში. ისინი კარგავენ კონტექსტს. ვფიქრობ, რომ თქვენ კარგად გესმით, რაზე ვსაუბრობ. საზღვარგარეთიდან ყოველთვის ძალიან მარტივია ქვეყნის მოწყობა და არსებული გამოწმებების გადაჭრა. სხვათა შორის, ეს პრობლემა მხოლოდ რუსეთში არაა. ეს ყველა იმ ქვეყნის მახასიათებელია, სადაც პოლიტიკური ემიგრაცია არსებობს. Свата Шорис, Борис Надёжнинс, Хелмоцерებს საქართველოსიც კი უგროვებენ. Да, я знаю, ну всё. Ки, ки, вици. Свата Шорис, арт су исет сота русетис могалакия საქართველოსი. 100000-მდე, ხო? Савараудот საქართველოდან შემოსულ ხელმოწერებს არ მიიღებს საარჩევნო კომისია. Როგორც ვიცი, ისინი საკონსულოში უნდა იყვნენ ყველანი დარეგისტრირებულნი. მათი დიდი ნაწილი არ არის დარეგისტრირებული. შესაბამისად, ვნახოთ რა მოხდება. Надёжнинის ირგვლივ რუსული ოპოზიცია ციური ფრთა გაერთიანდა. პირველად ვხედავ მსგავს გაერთიანებას. ყველამ ერთხმად განაცხადა, რომ საჭიროა მისი მხარდაჭერა. ეს კი ძალიან საინტერესოა. Реалурат раше удлия мас. Реалури шедегис дадебас шедзлебс. Реальный результат он сможет? Арафер, верафер шедзлебс. Убралут ис ахтенс демонстрирებას იმისა, რომ ალტერნატივაზე მოთხოვნა არსებობს, რაც მნიშვნელოვანია. საზოგადოებაში არის ალტერნატივაზე მოთხოვნა. დიახ, საზოგადოებაში არის მოთხოვნა. ეს არის სწორედ მოთხოვნის არსებობის გამოხატულობა. აქციებზე გამოსვლა ადამიანებს აშინებს. სოციალურ ქსელებში პოსტების წერაც კი საშიშია. მოწონებაც კი შეიძლება საშიში გახდეს. ამიტომ ადამიანები ალტერნატივის მოთხოვნის არსებობის გამოსახატავად უსაფრთხო ფორმას ეძებენ. პრეზიდენტის კანდიდატის მხარდასაჭერად ხელმოწერა, ეს არის უსაფრთხო
უცხო ფორმა გამოხატონ თავიანთი პოლიტიკური მოსაზრება. ამიტომ მოთხოვნა არის, რუსული საზოგადოება ერთფეროვანი არაა. ის, რომ საერთოდ მხარს არ უჭერს პუტინს, კრემლს, ეს არასწორი მოსაზრებაა. უბრალოდ ისინი, ვინც კრემლს მხარს უჭერენ, კარგად და მკაფიოდ ჩანან. მათ აქვთ შესაძლებლობა ხმამაღლა ისაუბრონ, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ისინი უმრავლესობაში არიან. Усабтхо форма хом არ მიიყვანს მათ ცვლილებამდე. Мартали харт, амитом вамбов, რომ შედეგი იქნება ნულთან მიახლოვებული ამ ეტაპზე. მნიშვნელოვანია ხალხმა დაინახოს, რომ არსებობს ალტერნატივაზე მოთხოვნა. იმიტომ, რომ როდესაც ცხოვრობთ, აგვირდებით და ხედავთ, რომ არანაირი ალტერნატივა არ არსებობს, ვარდებით დეპრესიაში. შესაბამისად, რუსეთის საზოგადოების მნიშვნელოვანი ნაწილი დეპრესიაშია. ეს ნაწილი ვერ ხედავს მომავალს. ამ მდგომარეობაში ცხოვრება კი ძალიან, ძალიან რთულია. Არ შემიძლია საზოგადოებაზე არ კითხოთ, რუსული საზოგადოება რა მდგომარეობაშია დღეს. Ამას რატომ გეკითხებით, როდესაც უკრაინაში ომი დაიწყო, იყო მოლოდინები, რომ რუსეთის საზოგადოება ამ ომს არ მიიღებდა. კი, ომის საწყის ეტაპზე გარკვეულ პროტესტს ჰქონდა ადგილი, თუმცა ეს პროტესტი მალევე გაქრა. საუბარში აღნიშნეთ, რომ საზოგადოებას ეშინია, ეს ხომ ჩაკეტილი წრეა. იცით რა, ნებისმიერი ჩაკეტილი წრე ადრე თუ გვიან შესაძლებელია გაირღვეს, შიდა თუ გარე მოვლენებიდან გამომდინარე, ან ორივე მოვლენების ერთობლიობით მოხდეს ამ წრის გარღვევა. მოკლედ რომ გითხრათ, რუსეთის საზოგადოების სტრუქტურაზე, უკრაინაში მიმდინარე ომთან დაკავშირებით, ეს ასე გამოიყურება. არსებობს ორი პოლუსი, ერთი ომის მხარდამჭერი, რომელსაც ზეპატრიოტებს უწოდებენ, მეორე კი ომის მოწინააღმდეგე. მათი რაოდენობა დაახლოებით ერთნაირია. Ეს არის 10-15%. უბრალოდ ერთი ნაწილი ძალიან ხმაურობს. მეორეს კი ემიგრაციაში წასვლა მოუწია. ვინც რუსეთშია, ისინი კი ჩუმად არიან. ის უზარმაზარი ნაწილი, რომელიც ამ ორ პოლუს შორის არის, საუბარია 85-90%-ზე. საზოგადოების ამ ნაწილს სურს, რომ ყველაფერი დასრულდეს მშვიდობიანად. აქ დინამიკასაც უნდა მივაქციოთ ყურადღება. მობილიზაციამდე იყო სხვა განწყობები. მობილიზაციის შემდეგ განწყობები შეიცვალა. ვინაიდან სამხედრო მოქმედებები ჭიანურდება, გროვდება დაღლილობა. ადამიანებს ესმით, რომ ეს არაფერ კარგს არ მოიტანს. განწყობები ირევა უფრო ომის წინააღმდეგობისკენ. სოციოლოგია ამას ნათლად აჩვენებს. ახალი წლების შემდეგ პირველად თამამად პასუხობდნენ შემდეგს. აუცილებელია მშვიდობაზე შეთანხმების მიღწევა, მაგრამ აქ ძალიან მნიშვნელოვანია ერთი რამ: მშვიდობა რუსეთის პირობებით. საქართველოს მაგალითზე რომ ვთქვათ, სამხრეთ ოსეთი და აფხაზეთი დაგვიტოვეთ. სწორედ ასეთ მშვიდობაზეა საუბარი უკრაინასთან მიმართებაშიც. მოხდეს მშვიდობაზე შეთანხმება, მაგრამ ყირიმი, დონბასი და დონეცკი რუსეთს დარჩეს. ამიტომ ვამბობ, რუსეთის საზოგადოება არაერთგვაროვანია. უმეტესად ეს პროპაგანდის შედეგია. ასევე იმის შედეგიც არის, რომ დაიღუპნენ ადამიანები და ამბობენ, რომ აი როგორ შეიძლება ეს ტერიტორიები დავთმოთ. მაგრამ ამავდროულად შემიძლია გითხრათ შემდეგი: როგორც თუ რუსეთში შეიცვლება ხელისუფლება, იცვლება პროპაგანდის მანქანა, შინაარსი. დარწმუნებული ვარ, მაქსიმუმ 6 თვეში ადამიანები იტყვიან: საერთოდ ჩვენთვის ეს საკითხი საინტერესო არაა. არც დონბასია მნიშვნელოვანი და დამატებით კიდევ სხვა ახალი ტერიტორიები ყირიმის გამოკლებით. თქვენი საუბრიდან გამომდინარე, კითხვა ჩნდება: აღნიშნეთ, რომ ჩაკეტილი წრე ნებისმიერ დროს არის შესაძლებელი გაირღვეს. ასევე განაცხადეთ, რომ თუ ხელისუფლება შეიცვლება, საზოგადოებაც შეიცვლის საკუთარ დამოკიდებულებას უკრაინაში მიმდინარე ომზე. ვინ ან რა გაარღვევს ამ ჩაკეტილ წრეს? დიახ, ეს ძალიან მნიშვნელოვანი კითხვაა. საზოგადოება თავად ამის გაკეთებას ვერ შეძლებს. ცვლილებები დაიწყება ელიტებს შორის კონფლიქტის შედეგად. იმ ელიტებში, რომლებიც პრო-პუტინისტური არიან, ამ ელიტებშიც კი არიან ადამიანები, რომლებსაც სურთ პუტინის სისტემის დასრულება. თვლიან, რომ ქვეყანა ჩიხშია შესული და მდგომარეობა კარდინალურად უნდა შეიცვალოს. შესაბამისად, როდესაც დაიწყება ელიტებს შორის კონფლიქტი და ზუსტად
ზუსტად ვიცი, რომ დაიწყება ამ გაზაფხულზე. Ამ კონფლიქტში შესაძლებელია საზოგადოების ნაწილიც ჩაერთოს, რადგან ელიტა მათ მიმართავს მხარდაჭერის მოწოდებებით. ყველაზე წარმატებული ცვლილებები იმ შემთხვევაში ხდება, როდესაც ელიტის ნაწილისა და საზოგადოების ნაწილს შორის გაერთიანება ხდება. Რუსეთში ეს შესაძლებელია. Ანუ საზოგადოება არ დაიწყებს ცვლილებებს, მას დღეს ეს არ შეუძლია. Მას აქვს მოთხოვნილება, მაგრამ ეშინია და ვერ აკეთებს. Ამის გაგება მნიშვნელოვანია. Ელიტებს კი ცვლილებების დაწყება შეუძლიათ და დიდი ალბათობით დაიწყებენ კიდევაც. Ჩვენი დრო დასასრულისკენ მიდის და მინდა ორი კითხვის დასმა მოვასრო. Პირველი, თქვენი ინფორმაცია თუ ოფიციალურად დადასტურდება, მხედველობაში მაქვს პუტინის გარდაცვალება, როგორ შეიძლება ამან იქონიოს უკრაინაში მიმდინარე ომზე გავლენა? Реалурат განსაკუთრებული გავლენა არ ექნება. Იმისათვის, რომ ომი დასრულდეს ან თუნდაც მოლაპარაკებები დაიწყოს, საჭიროა ხელისუფლებაში იყოს ელიტის ის დაჯგუფება, რომელიც თვლის, რომ კონფლიქტი უნდა დასრულდეს. Პატრუშევი ასე არ ფიქრობს. Უფრო სწორედ, პატრუშევს სურს ომი დასრულდეს რუსეთის პირობებით. ჩემი ზოვი, რომელზედაც მე ვისაუბრე, მას უფრო რბილი პოზიცია აქვს. აქედან გამომდინარე, დამოკიდებულია იმაზე, თუ ვინ იქნება ხელისუფლებაში. Ამიტომ ვთქვათ, რომ პუტინის სიკვდილი ავტომატურად ომის დასრულებას ნიშნავს. Არასწორი იქნება. Მე ყოველთვის ვამბობდი, რომ პუტინი თუ გარდაიცვლება, ეს იმას არ ნიშნავს, რომ სამხედრო მოქმედებები შეწყდება. პირიქით, სამხედრო მოქმედებები შეიძლება კიდევ უფრო გამძაფრდეს და დღეს ამის მომსწრენი ვართ რუსეთის მხრიდან. Да, ბოლო ჩემი შეკითხვა. Მას შემდეგ, როდესაც განაცხადეთ, რომ ვლადიმერ პუტინი გარდაიცვალა, მალევე ამ ინფორმაციის უარყოფა მოხდა. Ერთ-ერთი ასეთი იყო იავლინსკის განცხადება, რომ ის პუტინს შეხვდა და მის ჯანმრთელობას არანაირი საფრთხე არ ემუქრება. Ამასთან, ბევრი პოლიტიკური მიმომხილველი ამბობს, რომ თქვენი პროგნოზები ხშირ შემთხვევაში არ მართლდება. Რას უპასუხებდით ამ ადამიანებს? Შემიძლია გიპასუხოთ, რომ იავლინსკი პუტინის ორეულს შეხვდა. Ის მიხვდა თუ არა, რომ ორეული იყო, ამას მე ვერ გეტყვით. იავლინსკის პუტინთან ბოლოს 2021 წელს ჰქონდა შეხვედრა. 2021 წლამდე კი 2018 წელს შეხვდა. Თუ თქვენ ადამიანს 60 წელიწადში ერთხელ ხვდებით, შეგიძლიათ გარანტირებულად თქვათ, რომ ერთი და იგივე ადამიანს ხვდებით? Რაც შეეხება ჩემს პროგნოზებს, ეს ალგე შემიძლია განვიხილოთ. მოვიყვან მხოლოდ ერთ მაგალითს. 2021 წლის სექტემბრიდან ვამბობდი იმას, რომ დაიწყებოდა სამხედრო კონფლიქტი რუსეთსა და უკრაინას შორის. მეტიც, ვამბობდი, როდის დაიწყებოდა კონკრეტულად. 2021 წლის 31 დეკემბერს ეხო მოსკვის ეთერში განაცხადე, რომ თებერვალი-მარტის მონაკვეთში სამხედრო მოქმედებები დაიწყებოდა. დამცინოდნენ. იცით, ორი ადამიანის გამოკლებით, არავინ ბოლოდიში არ მოიხადა. შეუძლიათ დღესაც დამცინონ, მაგრამ ნახავთ ბოლოს ვინ გაიცინებს. Მადლობა, რომ გამონახეთ დრო და პასუხობდით ჩვენს კითხვებს. Არჩევნების შემდეგ, იმედია, კიდევ შევხვდებით და ვისაუბრებთ. Მადლობა თქვენ, სიამოვნებით შევხვდებით. Მადლობა მსმენელებს და მაყურებლებს.